Გავსათვისო ცნობილ პოდიუმებზე უახლოეს მომავალში შეიძლება ქართული მოდის კიდევ ერთი წარმომადგენელი ვიხილოთ. Ეს გახლავთ ვიცემის საქართველოს ნანუკა გოგიჩაიშვილი. ნანუკას არჩევანი ახლა ასე გამოიყურება ნიუ-იორკი, ლოს-ანჯელესი თუ მაიამი. მოდი ცნობილი სააგენტოებიდან მიღებული შემოთავაზებებიდან საუკეთესო არჩევა ნანუკასთვის საკმაოდ რთული აღმოჩნდა. სავარაუდოდ მისი სიმპატია იმ სააგენტოსკენ გადაიხრება, რომელიც მას მოდელის კარიერასთან ერთად მსახიობობაში შესთავაზებს, ვინაიდან კინომსახიობობა არის ის პროფესია, რასაც ბავშვობიდან ოცნებობს. ისე ოცნებების ასრულების თვალსაზრისით 2010 წელი მისთვის საკმაოდ წარმატებული იყო. მონაწილეობა მის სამყაროს, მის კონტინენტალის სილამაზის კონკურსებში, ფოტოსესია ვოგის ცნობილ ფოტოგრაფთან და ჟურნალ ესკვაერის მიერ პლანეტის 50 ყველაზე სექსუალურ ქალთა სიაში შესვლა. თუმცა არის კიდევ ერთი რამ, რომელიც როგორც თავად ამბობს, ყველაზე მეტად სურს. გაგიკვირდებათ, ეს ემინემის გაცნობაა. ნანუკა გოგიჩაიშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, ნანუკა, როგორ ახართ? ძალიან დიდი მადლობა, მომწონდეთ. დიდი მადლობა. დაჯექით ემინემით დავით. ძალიან კარგი წარდგენა. საინტერესო წელი ქონდათ, რა სიტყვა. ნამდვილად. ძალიან ბევრი შემოთავაზება და რამდენი ქათინაური მოისმინა წარმომიდგენია. ჰქონდა ორი სახის კომპლიმენტი, რომელიც ყველაზე მეტად შეხერდა, ეს იყო ერთი, რომ მქონდა უნიკალური გარეგნობა, ცოტა მოსარი დაბალია, მაგრამ ასე იყო და მქონდა ეგზოტიკური, რომელიც არც თუ ისე კარგად მოსვა. რომელი უფრო მოგწონდათ? თვითონ ეგზოტიკური მოწონდათ ძალიან და თქვენ უნიკალური ხო? უნიკალური, რა თქმა უნდა, ყველას მოწონს ესეთ დახასიათება. პირველ რიგში ყველაზე მეტად იმით მოვიხიბლა, რომ რაღაც საქართველოს პირველად შევიდა, იმიტომ რომ ზოგი ქვეყანა მაგალითად ამ სიას ყოველწლიურად სახელდება ეს ატლასი თვითონ ლამაზი ქალბატონების და ზოგი ქვეყანა აკლდება, ემატება და ყველაზე მეტად მოვიხიბლა პირველი, რომ საქართველო იყო. ის აღარ მქონდა, რომ მე ვიყავი, არ ვიყავი, აა საქართველო. ძალიან გამახარდა. კარგით, ეხა ემინებს დაუბრუნდეთ, რა თქვენის ნებართ. ეს არის და ოჯახი მეჩხუბება ეხლა ამ თემას. მე დედა თქვენს ვუთხარი, რომ როდესაც აი შევიტყვი ამის შესახებ და წავიკითხე, კიო მითხრა, ესეთ დღეში ვართო და შენ მაინც კითხეორდი, რატო გადაეკიდა ემინემს, იმიტომ რომ ესე ამბობს, რომ ცნობილი ადამიანი და გახვდა, იმიტომ რომ ის გავიცნო. აი მას ის ხვიდი ამ ხოლოტელოზე. ეს ძირითადად ბავშვობიდან ამონარიდი იყო ალბათ. აჰა, გასაგებია. ანუ ზოგადად მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანს უნდა ქონდეს რაღაც მიზანი და ამ მიზანის გამო უნდა ჩაეჭიდოს რაღაც. რა ემინემის გაცნობა ეს მიზანი? არ ვიცი, მაინც და მაინც ისეთი ადამიანი აღმოვაჩინე და ამოვიჩემე სრულიად, ანუ ისეთი არის ყველაფერში, რომ სხვა ყველა დანარჩენი როგორ მგონი, იცი, უფ, ამას რა უნდა ამის გაცნობა. მე მგონი ბრედ პიტიც როგორ მყავს, იცი, რომ ორ წამში გავიცნობ და უკვე ანჯელინა ჯოლი ფრთხილად იყოს, ხო? არ უყურებ, არ მინდა ბრედ პიტი ყავდეს. მთელი ბავშვობა ამოჩემებული მყავს ადამიანი, ნუ გავიზარდე 20 წლის ვარ, მაგრამ მაინც მიყვარს და ნუ ყოველთვის ეგონათ, რომ ეს ბავშვური ოცნება იყო, გავიზდებოდი და მოვიწლებოდი, მაგრამ ну ეს მაქვს მიზნად, რომ ეს ადამიანი უნდა გავიცნო. და როგორ აქვს დაცილი მიზნებს აღწევთ ხოლმე საერთოდ? ზოგადად რაღაც როცა მინდა ყველანაირად ვცდილობ, რომ რამენაირად გამოვიყვანო. არ გამომაპაროთ ერთი. სულ ერთორ ეხა თქვენ მიდიხართ რაღაცა ეს ძალიან ბევრი შემოთავაზება გაქვს და მე Skype-ით, email-ით, Facebook-ზე სადმე ემინემზე თქვენი სურათი, ექსკლუზივი. კი, კარგი, ჩამოსკენით. ჩავრთავთ ბოლო-ბოლო, არ არის პრობლემა. გააკეთეთ არჩევანი? მაიამი, ნიუ-იორკი, ლოს-ანჯელესი. ყველარი მოწინავე ამ დარგშიც და ცოტა უხეშად რო ვთქვა, თვითონ ბაზარი არის აქ იმდენად, რომ ერთი გამოჩენაც უკვე იქ თუ გამოჩდი, მინდა გითხრათ, რომ სოფლიო დონეზე მართლაც ცნობილი ხარ.